მათი თავშესაფარი ღია ცისქვეშაა. ცხოვრობენ იქ, სადაც თავს ადვილად იმკვიდრებენ და კეთილი ადამიანები სიმეტი აქვთ. Ერთადერთი პრობლემა მათ მიერ გავრცელებული დაავადებები, ან ადამიანების მიმართ გამოვლენილი აგრესია. ა პრობლემის წინააღმდეგ საბრძოლველი სტერილიზაცია მსოფლიოში აპრობირებული და ჰუმანური მეთოდია. სახკარო ცხოველთა დაცვის ორგანიზაცია ერთ-ერთი პირველია, რომელმაც სტერილიზაციის მეთოდის საქართველოში დამკვიდრებას ხელი შეუწყო. ამ დროისთვის ორგანიზაციას უკვე 400-მდე ძაღლი ჰყავს გასტერილებული. ძაღლებს აცრას უკეთებენ, შემდეგ სტაფილოსფერს აყურეს უმაგრებენ. ასეთი ცხოველები ისევ ქუჩაში განაგრძობენ ცხოვრებას, თუმცა ადამიანებისთვის საფრთხეს აღარ წარმოადგენენ. Ფაქტია, რომ ორი წლის მანძილზე დახოცილი იქნა ათასობით ძაღლი და შედეგი არ არის მიღწეული, ხო? ესე იგი, რაღაცა სხვა უნდა გააკეთო. Sterilization თვითონ თავისთავად არის ოპერაცია, რომელიც არანაირი დაავადებისგან არ დაიცავს, რომელიც ინფექციურია. მაგრამ აი ხო ვამბობ, სიმსივნეც დაავადებაა, ხო? ვენერიული დაავადებებით დაავადებაა. შესაბამისად, აი ამ დაავადებებისგან იცავს. გარდა მაგისა, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ გასტერილებული ცხოველი გაცილებით უფრო ნაკლებად აგრესიულია, რაც ასევე მნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ რომ უფრო სტაბილური ფსიქიკა აქვთ, არ აქვს ის მომენტები, რომ ეხა გაღიზიანებული იყოს, რომ ლეკვებს იცავდეს. იმიტომ რომ არ ყავს ლეკვები, შესაბამისად აგრესიულობის მიზეზიც არ აქვს. არის მშვიდად და თავის თავს პატრონობს მხოლოდ. 2012 წლის იანვრიდან მოსახლკარო ცხოველებზე ზრუნვა თბილისის მერიის საგანგებო და გადაუდებელი სიტუაციების მართვის სააგენტოს დაეკისრა. როგორც სააგენტოს უფროსის მოადგილე ნოდარ ჭუმბაძე ამბობს, მათთვის პრიორიტეტული დღეს ცხოველების მკურნალობა. რაც შეეხება ცხოველების განადგურებას და სასტიკი წესების დაჭერას, ეს მათ სააგენტოს არ ეხება და ამაზე პასუხისმგებლობას ჩემპესე დებიუტ საკისრებს, რომელიც ძაღლებზე 2012 წლამდე ზრუნავდა. ჩვენი ინტერესია ცხოველი და საზოგადოების ინტერესები იყოს პირველ რიგში დაცული და მეორე ცხოველის ინტერესები. მოხდეს ის ყველანაირი იმ ჰუმანური წესით, რაც როგორც ცხოველთა დამცველებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს, ისე ჩვენი ქალაქის მერიისა და ყველა ჩვენი თანამშრომლის პირად ინტერესში შედის. ის რომ ჩვენ ცხოველებთან გვაქვს რაღაც პირად ინტერესი, ვთქვათ, მის დაძინებაზე და ან და რაოდენობრივ შემცირებაზე, ეს ყველანაირი სიმართლეს მოშორებულია. თუმცა საინფორმაციო სააგენტო ოპინიონ ჯისთან მიცემულ ინტერვიუში სააგენტოს დირექტორი თემურ გიორგაძე წერს, ძაღლების 80% ისეთი დაავადებების მატარებელია, რომ მათი ქალაქში გაშვება მოსახლეობისთვის სახიფათო იქნება. მაგალითად, ლეიშმანიოზით დაავადებულ ძაღლებს ჩვენ ქუჩაში ვეღარ გაუშვებთ და მოგვიწევს მათი დაძინება. უსახლკარო ცხოველთა დაცვის საზოგადოების დირექტორის აზრით, მსგავსი განცხადება იმის მანიშნებელია, რომ სააგენტოსთვის პრიორიტეტულად ისევ ცხოველების განადგურება რჩება. Არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რანაირად უნდა განსაზღვრო 80%-ის დაძინება მოგიწევს თუ 100-ის, იქნება 100-ის გიწევს და 80-ს ამბობ, ხო? ან პირიქით, იქნება 20-ის გიწევს და 80-ს ამბობ. ეგ არის უბრალოდ მიზანი. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ ინტენსიურ სტერილიზაციას არ აპირებენ, შესაბამისად 80% ცხოველების დაძინებას აპირებენ, ხო? ესე გამოდის. ბატონი თამაზი სტერილიზაციის მეთოდს დადებითად აფასებს და მიიჩნევს, რომ ძაღლისთვის თავისუფლება გაცილებით უკეთესია, ვიდრე გალიაში პატიმარივით ცხოვრება. თუმცა ამ ეტაპზე ცხოველების გადარჩენა საკუთარ თავშესაფარში ცდილობს. თავშესაფრიდან ძაღლის წაყვანა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. ასეთი მსურველებისთვის მოთხოვნა ერთადერთია, მათ ძაღლები უნდა უყვარდეთ. ყველგან ესე უნდა იყვნენ ესეთი ქუჩის ძაღლები, რომლებსაც ექნებათ კარგი ფსიქიკა, რომლებიც იქნებიან მეთვალყურეობის ქვეშ ცხოველთა დამცველი ორგანიზაციებისაგან, ექნებათ ნიშანი, გინდა ყურზე ან საყელო, რაც იმის მაუწყებელი იქნება. ეს ძაღლი არის აცრილი, ასევე გაკეთებული აქვს სხვა ვაქცინები და არ წარმოადგენენ საშიშროებას ადამიანისთვის. უსახლკარო ძაღლები ბევრისთვის სოფთან, აგრესიასთან და დაავადებებთან ასოცირდება. თუმცა ძალიან ცოტამ თუ იცის, რომ ქალაქში ვირთხების გამრავლებას სწორედ ისინი უშლიან ხელს.